გამარჯობა, მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს სამი საშინელებათა ფილმის განხილვას შემოგთავაზებთ. ამათგან პირველი და ჩემი პირადი ფავორიტი არის The Lodge, საშინელი ყოლად არა ორიგინალური სახელია, მაგრამ მაინც. ანუ ქართულად ქოხი. ფილმის რეჟისორები Severin Fiala და Veronica Franci არიან. და მთავარროლებს Riley Keough, Jaden Martell და Leah McHugh ასრულებენ. ფილმში ეს ბავშვები მომავალ დედინაცვალთან ერთად მიდიან აგარაკზე რამდენიმე დღით მამის გარეშე. აპირებენ, რომ ერთად შეხვდნენ შობას, მაგრამ ამასობაში უცნაურობები ხდება. მეტი არაფრის თქმა ღირს ამ ფილმზე, თუ არ გაქვთ ნანახიჯობია, არ დაგისფოილეროთ. The Lodge-ის რეჟისორების გადაღებულია ასევე გერმანულენოვანი Good Night Mommy, რომლის ყურებასაც გირჩევთ და რეკომენდაციადაც შეყვანილი მაქვს საჰელოუინო საშინელებათა ფილმების სიაში. ასე რომ მე პირადად ეს რეჟისორები ძალიან მომწონს. აშკარაა, რომ ბავშვებთან ცოტა რთული დამოკიდებულება აქვთ მათი ფილმოგრაფიიდან გამომდინარე. The Lodge-შიც, როგორც Good Night Mommy-ში, ფანტასტიკურად ახერხებენ რეჟისორები დაძაბულობის შექმნას, ყველანაირი ჯამსკერების და სიბნელი და რაღაცების ხმამაღლა გამოხტომის გარეშე. ფილმის მთავარ გმირს ვიცნობთ სადღაც 21 წუთზე, მანამდე მისი სახე არ ჩანს. თითქოს რაღაც განსაკუთრებული უნდა იყოს ეს ადამიანი. მომწონს ფილმის ცივი, სიმეტრიული სინემატოგრაფიაც, სამთრის იზოლირებული ადგილი იდეალურია საშინელებათა ფილმისთვის. ასევე ძალიან მომეწონა მსახიობების თამაშიც. ყველაზე სუსტი ალბათ Jaden Martell-ი იყო, თუმცა სუსტი ხმამაღალი ნამდვილია ამ შემთხვევაში. ბუნებრივია მთელ ფილმში, უბრალოდ ძალიან განსაკუთრებული ან შთამბეჭდავი არ ყოფილა მისი შესრულება. პატარა გოგომ სასიამოვნოდ გამაკვირვა, როგორც წესი პატარა ბავშვების დანახვა ფილმში მაშინებს, მით უმეტეს მთავარ როლში, რადგან ვერ არიან ხოლმე დიდად დამაჯერებელი. მაგრამ ამ რეჟისორებს აშკარად ძალიან კარგად გამოსდით ბავშვებისგან შთამბეჭდავი ბუნებრივი და ემოციური შესრულებების მიღება. Good Night Mommy-ც ამის მაგალითია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მთელი ფილმი Riley Keough-ს მხრებზე დგას, ფანტასტიკურად ასრულებს ამ რთული წარსულის მქონე არასტაბილურ პერსონაჟს. ძალიან ბევრ განვითარებას გადის ეს პერსონაჟი და მსახიობის იდეალურ შესრულებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ფილმის ეფექტურობისთვის. ძალიან შთამბეჭდავია მსახიობი ამ როლში მოკლედ. ახლა რაც შეეხება პრეზენტაციისა და სცენარის, დადებით მხარეებს უფრო დეტალურად. ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსია ფილმში, მაგალითად ის, რომ ამ აგარაკის მინი ვერსია აქვს გოგო შვილს თავის ოთახში, ისიც, რომ ოჯახის თითოეულ წევრს ერთი თოჯინა შეესაბამება და ის, რომ ეს თოჯინები სათამაშო სახლში სხვადასხვა ისტორიებს ასახავენ. ფილმის ყურებისას იმას სპეკულირებ, თუ რას ნიშნავს ამ სათამაშო სახლში თოჯინების განლაგება და რა ისტორიას გვიყვება ამით რეჟისორი, თან ისიც მუდმივად კითხვის ნიშნის ქვეშა, ვინ აკონტროლებს სიტუაციას სინამდვილეში. ასე რომ სათამაშოების სიმბოლიკა მიზანშეწონილია. ფილმის დასასრულს ამ ყველაფერს პასუხი ეცემა და სათამაშო სახლს და თოჯინებს ახალ კონტექსტში აღიქვა მაყურებელი. ფილმის მთავარი თემა პრინციპში ისა, თუ რა მხალაზე გავლენა აქვს ფიქრებს ადამიანზე. უცნაური წინადადება ალბათ, მაგრამ თუ ფილმს ნახავთ, მიხვდებით, რასაც გულისხმობ. გონებას შეუძლია ძალიან ბევრი მახე დაუგოს ადამიანს და ყველაზე საშიში ჩემთვის ყოველთვის ისეთი საშინელებათა ფილმებია, რომლებიც უმდობლობას ბადებს პერსონაჟების მიმართ. მით უმეტეს თუ ეს პერსონაჟები თავიანთავებსაც კი ვერენდობიან. სხვადასხვა ფილმში პერსონაჟები რაღაც მომენტში The Things უყურებენ, რაც არა მარტო სიცივისა და იზოლაციის კომბინაციის პარალელია The Lodge-თან, არამედ სწორედ იმ პარანოიის, რასაც ჩვენი პერსონაჟები განიცდიან. ასევე ფილმის პირველ ნახევარში ხშირად იცვლება პერსპექტივები მიზანშეწონილად, რადგან The Lodge-ში გამოკვეთილი ბოროტმოქმედი ან უარყოფითი პერსონაჟი არ არსებობს. კი, ეს ბავშვები რაღაც მომენტში ძალიან ცუდად იქცევიან, მაგრამ ბავშვები არიან, ჯერ არ აქვთ ტვინი ისე განვითარებული, რომ მიხვდნენ რა შეცდომებს უშვებენ. მოკლედ, ფილმში ერთი გამოკვეთილი ვილენი არ არსებობს, ამიტომ საკმაოდ გამორჩეულია ჩემი აზრით სხვა საშინელებათა ფილმებისგან. არავის დასამარცხებლად არ იბრძვიან პერსონაჟები და არ არის უაზრო ექშენ სცენები ფილმში. The Lodge უბრალოდ ძალიან დაძაბული ფილმია, რომლის მთავარ მისიაც მაყურებლისთვის დისკომფორტის შექმნა და მისი დაბნელა. მთელი ფილმის განმავლობაში ცდილობ გამოიცნობ რა ხდება, მე პირადად რამდენჯერმე შევიცვალე ყურებისას ჩემი თეორიები. ოღონდ არ გეგონოთ, რომ ფილმი იმდენად ბუნდოვანია, რომ რამეს ვერ გაიგებთ. ბოლო აქტისას ყველაფერი ნათელი ხდება, თუმცა სულ ბოლო კადრი ერთ კითხვას მაინც უპასუხოდ ტოვებს, რაც მე ძალიან მომეწონა, სიმართლე გითხრათ. ასე უნდა აღნიშნო, რომ ფილმის რამდენჯერმე ყურებაც არ იქნება ორიგო. რაღაც დეტალები პირველად ვერც შევამჩნიე. ძალიან ბევრია ასევე რელიგიური სიმბოლო, რომლებსაც ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ფილმის ისტორიაში. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგზავნო, მე ძალიან მომეწონა The Lodge. რაღაც მომენტების შემოკლება შეიძლებოდა ალბათ, მაგრამ საბოლოოდ ძალიან დაძაბული, ეფექტური და სუპერ პესიმისტური საშინელებათა ფილმია. საინტერესო განვითარებითა და ფანტასტიკური შესრულებებით. თუ რამე საშიშისა და დეპრესიული ყურების ხასიათზე იქნებით, აუცილებლად ნახეთ და Good Night Mommy-ს მიაყვალეთ.
შემდეგი ფილმი, რომელზეც გესაუბრებით, არის Gretel and Hansel, ანუ გრეტელი და ჰანსელი, ძმები გრიმების ზღაპრის მიხედვით, მეტნაკლებად. ფილმში მთავარროლებს სოფია ლილის, სამუელ ლიკი და ალის კრიგე ასრულებენ ალბათ, და მისი რეჟისორი ოს პერკინსია. ასევე ამ რეჟისორის გადაღებულია The Black Coat's Daughter, რომლის რეკომენდაციაც გაკეთებული მაქვს ზუსტად იმავე ვიდეოში. და შეგიძლიათ ნახოთ. ფილმი ჰანსელისა და გრეტელის უფრო მოდერნიზებული საშინელებათა ჟანრში გადაწყვეტილი თხრობა და ძირითად აქცენტს გრეტელის პერსონაჟზე აკეთებს. ამ ფილმში გრეტელი ბევრად დიდია ჰანსელზე და პრინციპში ისტორია გარდატეხის ასაკის ერთგვარი მეტაფორაა. რადგან მთავარი პერსონაჟი ფილმში გრეტელია, სახელიც Gretel and Hansel ქვია ფილმს, რაც მარკეტინგული კუთხითაც ძალიან ჭკვიანურია, რადგან Hansel and Gretel სახელწოდებით მილიონი საშინელი ფილმი არსებობს და სახელების შეცვლით უფრო მარტივი მოსაძებნი ხდება ეს ახალი ვერსია. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ფილმი ძალიან დაბიუჯეტიანია, რაც production design-ზე და ვიზუალზე საერთოდ არ აისახება. პირიქით, ფილმის მთავარი დადებითი ასპექტი სწორედ ვიზუალია და ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მსახიობები ნორმალურად თამაშობენ, მაგრამ განმაცვიფრებელი არ არის არც პატარა ბიჭის შესრულება და სამწუხაროდ არც სოფია ლილისის. ჩემი აზრით, ბევრად უფრო საინტერესო ნიუანსებით გამდიდრებული პერსონაჟის ჩვენება შეიძლებოდა. პოტენციურად ბევრად უფრო მერყევი და კომპლექსური პერსონაჟი იყო ფილმში გრეტელი, ვიდრე ამას მსახიობის შესრულება წარმოგვიჩენს. და თან არ ვიცი მარტო მე მგონია თუ არა ასე, მაგრამ ამ ფილმში სოფია ლილისი პერსი ჯექსონის ბიჭს ლოგან ლერმენს არ გავსაოცრად. ცოტა გონებას მიფანტავდა იმაზე ფიქრი, საიდან მეცნობოდა ეს გოგო და ბოლოს მივხვდი, რომ თურმე ამ ბიჭს გავძალიან. მაგრამ ალის კრიგე, ალბათ ასე ითქმის, არ ვიცი ზუსტად როგორ ითქმის, მაგრამ მე ასე ვამბობ, ჯადოქრის როლში იყო ფანტასტიკური. ზუსტად ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო. ზედმეტად მშვიდი, მანიპულატორი და თან დამთრგუნველი. ისეთი, რომ დიდად ვერ ენდობი, მაგრამ თან მოგწონს თითქოს ეს პერსონაჟი. ასე რომ მისი შესრულება ნამდვილად შთამბეჭდავი იყო. ფილმში არ მომეწონა გრეტელის ხრობა, აბსოლუტურად არაფერში იყო საჭირო. არც პერსონაჟთან არებს და არ საჭირო ინფორმაციას გვაწვდის. თითქოს ფილმის დასრულების მერე ჩაამატეს უბრალოდო. განსაკუთრებით ფილმის ბოლო 5-10 წუთი მთლიანად voice-overs და exposition-ს ეთმობა, რაც არ მხოლოდ ზედმეტი, არამედ საკმაოდ მოსაწყენიც იყო. ასევე ერთ სცენარში ძალიან თვალნათელი continuity error დავინახე, ანუ შეცდომა ლოგიკაში, არ ვიცი როგორ იქნება ქართულად. და თან კადრის შუაში ზუსტად. ვერ უფრო გარკვევით ჩანდა ეს შეცდომა, ვიდრე გამოჩნდებოდა ასეთი სიმეტრიული, რომ არ იყოს ყველაფერი. ეს კატა ხანსაც ზეზის მერე ჩამოხდება, მერე ისევ საწოლზეა, მერე ისევ არა. ასეთი ზედმეტად ნათელი შეცდომები ტვინში მირწყავს ეგრევე. და ერთი უარყოფითი მხარე, რაც ჩემი აზრით გაბათილებულია ფილმის ვიზუალით, არის სუპერ მარტივი სცენარი. ოს პერკინსის დაწერილი არ არის ეს სცენარი, რაც ეტყობა კიდეც. The Black Coat's Daughter ოს პერკინსის დაწერილია და გადაღებული. და ამიტომ ის ფილმი ბევრად უფრო მირჩევნია Gretel and Hansel's. აქ ისტორიის თვალსაზრისით პრინციპში არაფერი ხდება, მაგრამ ისეთი ლამაზი და ატმოსფერული პრეზენტაცია, რომ მე მაინც კმაყოფილი ვარ. 5 მილიონი დოლარის ბიუჯეტისთვის ზედმეტად კარგად გამოიყურება ეს ფილმი. თან ბექგრაუნდზე, ანუ ფონზე ხშირად საინტერესო ნახატები ან სიმბოლოებია. Ну, ზოგი სიმბოლო შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ სახეში აქვს მაყურებლისთვის შემორტყმული რეჟისორს. Illuminati confirmed. მაგრამ ზოგიც უნიშნელო ფონადაა დატოვებული და როცა ამშნევ, მაყურებელი თავი ძალიან ჭკვიანი გგონია. აქვე მინდა აღვნიშნო ფილმის საუნდტრეკი ან სკორი, რომელიც ძალიან კარგად შეესაბამება ტონალურად ფილმს. მოკლედ, შეჯამებისთვის გეტყვით, რომ Gretel and Hansel საათნახევარია, მაგრამ უფრო გრძელი გეჩვენება დაბალი ტემპის გამო. ფილმი კლასიკური მაგალითია იმისა, როგორ შეიძლება საშუალო დონის სცენარის აღება და დაბალი ბიუჯეტით ლამაზ და ეფექტურ ნამუშევრად გადაქცევა. მე პირადად დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ვიზუალს, მით უმეტეს ასეთ ზღაპრულ საშინელებათა ჟანრის ფილმებში, ასე რომ დიდი სიამოვნებით უყურე. თუ თქვენთვისაც გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონეა ვიზუალური პრეზენტაცია, არ გაშინებთ დაბალი ტემპი და მონოტონური ისტორია, გირჩევთ ნახოთ Gretel and Hansel, თუ არა და ეს სათქონო ფილმი მაშინ არ ყოფილა. All that is left is to make და დღეისთვის ბოლო ფილმი, რომელზეც გესაუბრებით, არის The Wretched, კიდევ ერთი საშინელი სახელი. ანუ ქართულად ტყის გრძნეული. ფილმის სცენარის ავტორები და რეჟისორები ბრედ და ჯრუ პირსები არიან და მთავარ როლებს ჯონ პოლ ჰავარდ, ფაიპერ კერდა და ზერა მოლერი ასრულებენ. ფილმი არის 17 წლის ცოტა უზნეო ბიჭზე, რომელიც ზაფხულში მამასთან მიდის საცხოვრებლად, რადგან მისი მშობლები გაყრელები არიან, მაგრამ ამ დროს მამის მეზობლის ოჯახში უცნაური რაღაცები ხდება. ზოგადად ფილმი ძალიან კომპეტენტურადაა გადაღებული, ვიზუალ ლიც აუდიოც და საუნდტრეკიც ყველაფერი საკმაოდ ეფექტური და შესაბამისი ტონის მატარებელია. კარგადაა შერწყმული ერთმანეთთან. მაგრამ ამასთან The Wretched რამე განსაკუთრებული, სუპერ ორიგინალური და კრეატიული ნამდვილად არ არის. ძირითადად ეს ფილმი კლიშეებითაა დატვირთული. მაგალითად ეს.
რამდენ ფილმში შეიძლება ზუსტად ეს სცენა ვნახო? ერთ-ერთში. პირველი სადღაც 40 წუთის ტონი არასტაბილური იყო, ჰორორ მომენტები საინტერესო, მაგრამ ყველაფერი სხვადასხვანაირი ან მოსაწყენი, ან გამაღიზიანებელია. საერთოდ არ მომეწონა ფილმის დასაწყისში მთავარი მსახიობი ბიჭის თამაში, თითქოს ცდილობდა რომ კარგად გამოსულიყო კადრში. გარეგნობით. ემოცია სახეზე საერთოდ არ ეტყობოდა მომენტებში. აი, ამ უიჩს რო დაინახავ, მე ეს სახე გეკნება ნორმალურ ადამიანს. თამსახიობს ისიც არ ეხმარება რომ უგამაღიზიანებელეს დანერვების მომშლელ პერსონაჟს თამაშობს, რომელსაც გონია რომ ყოველფრის უფლება აქვს, რომელიც მადლობას არავის უხდის, რომელსაც ბოდიშის მოხდაც კი არ შეუძლია. მოკლედ საშინელი ბავშვია და თან 25 წლისას გავს ეს მსახიობი, რაც ძალიან დამაბნეველია. ნამდვილი მსახიობის ასაკი ვერც დაგუგლე და იქნებ მიშველოთ. კიდევ მაქვს რაღაც პატარ-პატარა ნიტფიქები, ანუ წვრილმანი შენიშნები, მაგალითად ის რომ ფილმის პირველ ნახევარ საათში აბსოლუტურად ყველა მდედრობით პერსონაჟს სუპერ მოკლე შორტი აცვია, ტორუსიკივით მოკლე. ფილმს არ აფუჭებს მთლიანად, მაგრამ რატომ? უცნაური შესახედია, ყველა გოგო თუ ქალი ასაკის მიუხედავად. კიდევ კარგი, ფილმის მეორე აქტიდან ეს აღარ ხდება, მაგრამ ეს ორი შვილის დედა, რომელიც ტყეშია წასული საბორტღიელოდ, რატო ამ შორტებით? Anyway, I digress. რაც ყველაზე სუსტი იყო ფილმში არის მთავარი პერსონაჟი და ისტორიის მობილიზებულობა. რამდენიმე ქვე ისტორია აქვს ფილმს და ცოტა დამღლელია ამ ისტორიებს შორის ხტუნვა. მომენტებში Disturbia-ს მახსენებდა The Wretched, მაგრამ უფრო ქაოტურს. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ფილმის პირველი აქტის დამთავრების შემდეგ ბევრად უფრო ჩართული და დაინტერესებული გავხდი ისტორიით. ფოკუსი მთავარი პერსონაჟის უზნეობებიდან ფილმის ჰორორ ელემენტებზე გადაერთო. The Wretched-ის მთავარი დადებითი ასპექტიც სწორედ ეს ჰორორ ელემენტებია. პრაქტიკული ეფექტები, თვითონ ამ გრძნეულის შესაძლებლობები და მათი წესები, სისხლები, შიშები და ასე შემდეგ. როდესაც ფილმი მთლიანად საშინელებათა ჟანრად იქცევა და თინეიჯერულ, რომანტიკულ და თან რაღაც ვითომ გადატეხის ასაკისეულ სისულელეებს შორდება, სასიამოვნო საყურებელია. ველი ხდება და რამდენიმე სიურპრიზაც კი გვთავაზობს. მოვლენათა განვითარება საკმაოდ მოულოდნელი და საინტერესო ხდება და თან ეს ვიჩი და პრაქტიკული ეფექტები საკმაოდ შემზარავი სანახავია. ასე რომ ფილმმა სასიამოვნოდ გაოცებული დამტოვა ბოლოს, პირველ აქტთან შედარებით მაინც. Ну, არის კიდევ რაღაც უარყოფითი მხარეები, რომლებიც მეტნაკლებად სპოილერების ტერიტორიაზე იმყოფება. შეიძლება წესების ბუნდოვანებასა და პატარა ალოგიკურობებზეც საუბარი, მაგრამ სპოილერებს თავს ავარიდებ. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგზავნოთ, თუ ფილმის პირველ 40 წუთს გაუძლებთ და ჩენი მოგეწონებათ. ნიტუმეტეს თუ სტანდარტული საშინელებათა ჟანრის ფილმები გიზიდავთ. ჩემი აზრით The Wretched იდეალური სანახავია მეგობრებთან ერთად, რომ პირველი 40 წუთის განმავლობაში ერთად ეჩხუბოთ ფილმს და შემდეგი 50 წუთი გემრიელად გაერთოთ. ერთხელ ყურებად ალბათ ღირს თუ სხვა არაფერი გაქვთ მოფიქრებული. მოკლედ, გაითვალისწინეთ რაც გითხარით და გადაწყვეტეთ ღირს თუ არა ნახვა. Where is your sister? I need you to tell me what's going on. სულ ეს იყო მეგობრებო, წლევანდელია ეს სამივე ფილმი ფართო დისტრიბუციის კუთხით და თუ ნანახი გაქვთ რომელიმე, გამიზიარეთ თქვენი შეფასებები. ჩემი ფავორიტი ამ სამიდან The Lodge არის, როგორც თქვი უკვე, რომელიც ყურებასაც ყველას გირჩევთ აბსოლუტურად. დანარჩენი ორი უკვე თქვენი გადასაწყვეტია. და ისიც მაინტერესებს 2020 წლის ფილმებიდან რომლები გაქვთ ნანახი და რომელია თქვენთვის საუკეთესო. გთხოვთ გამიზიაროთ კომენტარებში და არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ახლა კი როგორც ყოველთვის უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye.